ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური სავარაუდო გაყალბების ფაქტი კი გამოვლინდა მარნეულში, სადაც უბნის შედეგების გაუქმებას და ხელახალ არჩევნებს მოითხოვს ოპოზიცია. 75 უბანს ეუთოს წარმომადგენელიც აკვირდებოდა და გავრცელებული ინფორმაციით ის პირადად შეესწრო ათეულობით შემოხაზული ბიულეტენის შეტანას. დამკვირვებელი დუმს, რასაც მართველი პარტიის მხრიდან განხორციელებული შანტაჟით და ზეწოლით ხსნიან ოპოზიციაში. Если он там находится, этот человек, который вы говорите, 40 бюллетеней, მარნეული 75 საარჩევნო უბნის კომისიის თავმჯდომარე ვაგიფ ყარაბაღლი და მისი გარემოცვა ფორმულას გადამღებ ჯგუფს მას შემდეგ დაუპირისპირდა, რაც მას 31 ოქტომბერს მის უბანზე გამოვლენილ სავარაუდო დარღვევებზე ვკითხეთ. ოპოზიციის ინფორმაციით არჩევნების დღეს მარნეულის საკრებულოს თანამშრომელმა ევშან გასანოვმა, რომელიც ყარაბაღლის დეიდაშვილია, 75 საარჩევნო უბანზე ხმების დათვლის დროს უკვე შემოხაზული ბიულეტინები შეიტანა და განაცხადა, რომ იატაკზე იპოვა. უბნის თავმჯდომარემ ეს ფაქტი უარყო, თუმცა დაადასტურა, რომ მისი ნათესავი 31 ოქტომბერს 75 უბანზე ნამდვილად იმყოფებოდა. Нашим участке такого вообще не было. Араფერი არ ვიცი, რაზეც საუბრობთ. არჩევნები ჩვენთან დემოკრატიულად ჩატარდა და სიმშვიდე იყო. მე ვშან გასანოვის ნათესავი ვარ, ის აქ ცხოვრობს ახლოს. დიახი, საკრებულოში მუშაობს და რა პრობლემაა, რომ იყოს არჩევნო უბანზე? ევროპულ საქართველოს ამობე, რომ მარნეულის 75 უბანზე მომხდარი დარღვევა კარგად დაინახა ეუთოს სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენელმა კირა კავრინკოსკიმ, თუმცა ქართული ოცნების წევრები მას ხმის ამოხების შემთხვევაში ფიზიკური ანგარიშის წორებით დაემუქრნენ. ეუთოს გზელვადიან დამკვირვებელს ფიზიკური ანგარიშის წორებით დაემუქრნენ ამ ქალბატონს, იქ მყოფი ქართული ოცნების წარმომადგენლები, ადგილი ჰქონდა გაწევ-გამოწევას და ეს დასტა ბიულეტინებისა საბოლოო ჯამში მიათვალეს ხმების საბოლოო რაოდენობას. სავარაუდო დარღვევას კატეგორიულად უარყოფს მარნეულის საოლქო კომისიის თავმჯდომარე, რომელიც ფორმულასთან სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ საჩივარი ოპოზიციის წარმომადგენლებს კონკრეტულ დარღვევასთან დაკავშირებით არ დაუწერიათ. ანაი ლურიძისთვის ბრალდებები აბსურდულია. ჯერერთი 75 უბანთან დაკავშირებით თუ კი რამე დავა გქონდა, ორივე ინსტანცია მოვიგეთ. ეგეთი. მეორე, ყველა ინფორმაციასაც მაწვდით, ჩვენთან ამასთან დაკავშირებით არ მოუმართავს არავის. ეუთოს ეს არ დაუფიქსირებია არანაირი ფორმით. ამიტომ ჩვენ ახლა საუბრობთ რაღაცა აბსურდზე. 41 ნომრის წინასწარ შემოხაზული ბიულეტინების შეტანა ერთადერთი სავარაუდო დარღვევა არა, რასაც უბნის კომისიის თავმჯდომარეს ედავებიან. ქართული ოცნების კანდიდატ ზაურდარგალ ცესკოს გვერდზე ატვირთულ ოქში მხოლოდ 41 ხმა აქვს მიღებული, თუმცა შემდეგ ჩნდება შესწორების ოქმი, სადაც ხედავთ, რომ მართველი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატ 357 ხმა მიუღია. დარგალის ოპონენტები ამბობენ, რომ უბნები ტოტალურად გაყალბდა. ეს არის რეალური ფაქტი, რომ თავიდან პირველ დათვლის დროს ყველგან იღებდა ოპოზიცია, მაგრამ საბოლოო ოქმში ჩვენ დავინახეთ, რომ ქართულმა ოცნებამ და ზაურდარღალმა კანდიდატი ქართული ოცნების გამარჯვებული გამოვიდა, მაგრამ ის გამარჯვებული გამოვიდა იქიდან გამომდინარე, რომ გააყალბეს არჩევნები და დაწერეს ის ციფრები, რომლებიც მოსხოვეს ამ უბნების თავმჯდომარეებს. ეს კადრებიც მარნეულის 75 უბანზე მომხდარ შემთხვევას ეხება და ის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დამკვირვებელმა გადაიღო. ორგანიზაცია ირწმუნება, რომ ერთი და იგივე ამომრჩეველმა ხმა რამდენჯერმე მისცა, დატრიალდა კაროსელი. უბნის გაბათილების მოთხოვნით მათ მარნეულის 22 საოლქო საარჩევნო კომისიასაც მიმართეს, თუმცა კომისიამ საჩივარი არ დააკმაყოფილა. არასამთავრობო ორგანიზაცია ამ გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და ფაქტის სასამართლოში გასაჩივრებას აპირებს.